მოგესალმებით, ეთერში ეს საინფორმაციო გამოშვება მედიატორი 14-იანდის სიახლეებს. მე გვინინა გაგაცნობთ. ჩვენი საინფორმაციო წყაროებია კორიერე დელა სერა, ელ ჯორნალ, მატინო. გადაცემის საინფორმაციო მხარდამჭერია გრუპო ევროპას ლამბრატეს ფილიალი. გთავაზობთ იტალიაში მომხდარ ახალ ამბებს. მილანის პროკურატურაში ახალი წლის ღამეს მომხდარი ძალადობის ფაქტებზე 9 განაცხადია შესული. სავარაუდოდ კიდევ უფრო მეტი შემთხვევა დაფიქსირდა, თუმცა გახმაურებისგან თავი შეიკავეს დაზარალებულებმა. გამოძიებამ ფაქტთან დაკავშირებით ორი ახალგაზრდა არაბული წარმოშობის ბიჭი, მუჰამედ იბრაიმ და აბდალაჰ გუბუედრა დააკავა. სავარაუდოდ ისინი არჩევდნენ მსხვერპლს, მერე ეძახდნენ დანარჩენებს და გაერთიანებული ძალით ძალადობდნენ ახალგაზრდა და გოგოებზე. დაკავებული აბდალას პროფილზე სოციალურ ქსელში მისი მენტალიტეტისა და ხასიათის დამახასიათებელი არაერთი სტატუსი ინახა. მათ შორის აღსანიშნავია ერთ-ერთი, სადაც წერია, რომ ქალი არაა ის, ვინც გაღებული და გაპრანჭულია და ერთი ღამის ურთიერთობის წადილს გიქმნის. ქალი ისაა, ვინც შენ ზის და გელოდება. მილანი გაძერცვეს ეტლში მჯდომი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი. თავს დაესხნენ გამრავალ ადამიანს, რომელმაც შეშემო პირზე გამოსაჩლება სცადა. ინციდენტს ადგილი ჰქონდა მილანში მეტროპორტა ჯენოვას ბაქანზე გასული წლის 11 დეკემბერს. მეხსეული რეაგირება ჰქონდა პოლიციას და ორიდან ერთი აგრესორი ადგილზევე დააკავეს. ის მაროკოული წარმოშობის 22 წლის ბიჭი აღმოჩნდა. ვერც თანამოაზრემ შეძლო დიდხანს თავისუფლად ყოფნა. გამოძიების შედეგად პოლიცია მისი ვინაობა დაადგინა და გაქცეული 28 წლის თანამძღვრელი ხუჩაბაც შუადღით ლამბრატეს ზონაში დააკავეს. ევროპის პოლიტიკის შედეგად, რომელიც ითვალისწინებდა ემიგრანტების შეჩერებას საზღვრებთან, არც ისე სახარბიელო შედეგი მოჰყვა. თურქეთში ემიგრაციის გაჩერება 6 მილიარდი დაუჯდა ბრიუსელს. ახლა, როგორც ჩანს, იგივე მეთოდით მოქმედებს ბელარუსია. ემიგრაციის შესანახად თანხას ითხოვს ევროპის კავშირიდან. შემდეგი 4 წლისთვის გათვლილია კიდევ 3 მილიარდი თურქეთზე, 2.5 მილიარდი გათვლილია სირიაზე, ლიბანზე და იორდანიაზე. იტალიის მოთხოვნა, რომ ემიგრაცია განაწილდეს ევროპის ქვეყნებში და შეწყდეს საზღვრებს მიღმა, შედეგოდ თანხების გადინება ჯერ კიდევ უპასუხოდ რჩება. ბარის რაიონში, ქალაქ კორატოში, 42 წლის დორიანას კარდიმიო სტომატოლოგიურ ცენტრში გარდაიცვალა. ცენტრში კბილზე სამკურნალოდ მისული ქალი ანესთეზიის გაკეთების შემდეგ ცუდად გახდა და გარდაიცვალა. მომხდარს პოლიცია იძიებს. დორიანას კარდიმიო წარმოშობით მოლფეტადან იყო, გათხოვილი კორატოში პროფესიით არქიტექტორი. ცხედარი გადასვენებულია ბარის პოლიკლინიკაში, სადაც ექიმმა ანტონიო დე დონომ უკვე ჩაუტარა პირველადი გარეგანი ექსპერტიზა. ექსპერტიზის საბოლოო პასუხები ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ბერგამო ავადმყოფების სამედიცინო დანიშნულების გარეშე ჯანმრთელობის დაცვის კომპანია ცდილობს გარკვეული დროით დაბლოკოს დანიშნულების რეცეპტების გაცემა. კასტიონე დელა პერსონალაში 3300 პაციენტი ექიმის გარეშეა დარჩენილი. 31 დეკემბრიდან კასტიონე დელა პერსონალაში 3 ოჯახის ექიმიდან 2 პენსიაზე გავიდა. შედეგად 3300 პაციენტი 2700 ადგილობრივი და დანარჩენი მიმოფანტული მეზობელ მუნიციპალიტეტებში დარჩნენ ამ მონაწილისა და მითითებების გარეშე. ტორინოში მეოთხე სართულიდან გადავარდნის შედეგად 3 წლის ბავშვი გარდაიცვალა. ეჭმიტანილია დედის პარტნიორი, 32 წლის მამაკაცი, რომელსაც იმავე დღეს შეუფარდეს სასჯელი ნარკოტიკის გამოყენებაზე. ჩვენს ეთერში უცხოეთის სიახლეების დროა. უნგრეთი COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის მეოთხე დოზით აცრას მხარს უჭერს. ამის შესახებ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა განაცხადა. მისივე თქმით, მეოთხე დოზით აცრა ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. ამისთვის აუცილებელია, რომ მესამე დოზიდან მინიმუმ 4 თვე გავიდეს. მიმდინარე თვის დასაწყისში ისრაელი გახდა პირველი ქვეყანა, რომელმაც 60 წელს გადაცილებული ადამიანებისთვის მეოთხე დოზით ვაქცინაცია შემოიღო. კომპანია AstraZeneca-ს განცხადებით კვლევის წინასწარი მონაცემები ცხადყოფს, რომ კომპანიის ვაქცინის გამძლიერებელი დოზა ომიკრონი ვარიანტის წინააღმდეგ ანტისხეულების უფრო მაღალ დონეს უზრუნველყოფს. კომპანიაში აცხადებენ, რომ ანტისხეულების გაზრდილი პასუხი იმ ადამიანებში დაფიქსირდა, რომლებიც AstraZeneca-ს ვაქცინით ან mRNA ვაქცინით დაიცნენ. კომპანია AstraZeneca-ში აღნიშნავენ, რომ კვლევის შედეგები მხარს უჭერს ვაქცინის მესამე დოზის აუცილებლობას. პეტრო პოროშენკოს ადვოკატის იგორ გოლოვანის განცხადებით, კიევის რაიონულმა სასამართლომ უკრაინის ყოფილი პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოს დაკავების ნებართვა გასცა. უკრაინის მეხუთე პრეზიდენტის უფლებადამცველი აცხადებს, რომ გენერალური პროკურატურა და სასამართლო მისი დაკავების გადაწყვეტილებას მალავდნენ. ადვოკატის თქმით, პოროშენკო უკრაინაში 17 იანვარს დილით ბრუნდება და ითხოვს სწორედ ამ დღეს ჩაინიშნოს სასამართლოს სხდომარაცა მისი დაცვის ქვეშ მყოფ მას სხდომაზე დასწრება შეძლოს. უკრაინის სახელმწიფო საგამოძიებო ბიუროს
ბიუროს განცხადებით, პეტრო პოროშენკო ტერორისტული ორგანიზაციების საქმიანობის ხელშეწყობასა და სახელმწიფო ღალატში აეჭვმა. Антиваксеребма Булгарეთის парламентის შენობაში შეჭრა სცადეს ბულგარეთში ვაქცინის საწინააღმდეგო აქციის მონაწილეები პოლიციას დაუპირისპირდნენ და პარლამენტის შენობაში შეჭრა სცადეს. აქცია ნაციონალისტური ჯგუფის მიერ იყო ორგანიზებული. პრემიერ-მინისტრმა კირილ პეტკოვმა პროტესტის მონაწილეებს სიმცირისკენ მოუწოდა და მოთხოვნების განსახილველად შეხვედრის მზაობა გამოხატა. საფრანგეთის სენატმა მხარი დაუჭირა ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც COVID პასპორტებთან დაკავშირებით ზომები მკაცრდება. კანონის მიხედვით საფრანგეთის მოქალაქეები ვალდებულები იქნებიან რესტორნებში, ბარებში, კულტურულ ღონისძიებებსა და შორმანძილზე გადაადგილებისთვის საზოგადოებრივ ტრანსპორტში, როგორც ამატარებელი და თვითმფრინავი COVID პასპორტი წარადგინონ. ამიერიდან COVID-19-ის ტესტის ნეგატიური პასუხი ამ ადგილებში შესაძლოა საკმარისი აღარ იქნება. Таиланды апрелиდან მცხოვრი ტურისტების მოსაკრებელს ამოქმედებს. ტაილანდის ხელისუფლება აპირებს 2022 წლის აპრილიდან ამოქმედოს 300 ბატის დაახლოებით 9 დოლარის ოდენობის მოსაკრებელი მცხოვრი ტურისტებისთვის. გამოცემის ინფორმაციით მოსაკრებელი ჩართული იქნება ავიაბილეთების ფაში. გარდა ამისა, ხელისუფლება აპირებს ტურისტული მოსაკრებლის დაწესებას ქვეყანაში ხმელეთისა და ზღვიდან შემოსვლელი მცხოვრებისთვისაც. როგორც ხელისუფლებაში აცხადებენ, მიღებული შემოსავლები მოხმარდება ისევ ტურისტულ მიმართულებას და ტურისტების დასვლას. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა ბოდიში მოიხადა ლოკდაუნის დროს მის ოფიციალურ რეზიდენციაში გამართული წვეულების გამო. ამის შესახებ BBC წერს, ჯონსონმა აღიარა, რომ ესწრებოდა 2020 წლის 20 მაისს გამართულ წვეულებას, როდესაც ქვეყანაში სოციალური ღონისძიებების გამართვა შეზღუდული იყო. მაშინდელი რეგულაციების მიხედვით ნებადართული იყო მხოლოდ მნიშვნელოვანი საჯარო შეკრებები. ადამიანებს სახლის დატოვება მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში შეეძლოთ. გადმოვინაცვლოთ საქართველოში 14 იანვარის საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე. ამის აღსანიშნავად სახელმწიფო დაწესებულებებსა და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე საგანგებოდ გამოფენენ საქართველოს ეროვნულ დროშებს. საქართველოს პარლამენტმა 2004 წლის 14 იანვარს მიიღო ორგანული კანონის სახელმწიფო დროშის შესახებ. 14 იანვარი, როგორც სახელმწიფო დროშის დღე, 2012 წლიდან აღინიშნება. Иммунолог Георги Камкамидзис განცხადებით სწრაფმა ანტიგენის ტესტმა ფაქტობრივად დაკარგა მნიშვნელობა და მასზე დაყრდნობა აღარ არის რაციონალური. ამის შესახებ გიორგი კამკამიძემ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, PCR ტესტირება რჩება ისეთ მეთოდად, რომელიც აღმოჩენს ომიკრონს. ტესტირების ეს მეთოდი დაფუძნებულია ვირუსის რამდენიმე გენის აღმოჩენაზე. შესაბამისად, უპირველესი პასუხების მიღების ალბათობა გაცილებით მაღალია. ამასთან გიორგი კამკამიძის განცხადებით, PCR ტესტირებაც არ ხასიათდება 100% ნიმბრძნობელობით. ეს შეეხება არამხოლოდ ომიკრონ შტამს, ასე იყო კორონავირუსის სხვა შტამებთან მიმართებაშიც. COVID ინფიცირებულების რეგისტრაციის ვებგვერდი ამოქმედდა. თუ დაგიდასტურდა COVID-19-ის შესაძლებლობა გაქვთ, ასტრონომში სატელეფონო კონსულტაციის ნაცვლად პორტალზე დარეგისტრირდეთ. ინფორმაციას ახალი პორტალის შესახებ ჯანდაცვის სამინისტრო აგრძელებს. სამინისტროს ცნობით მიღებული ინფორმაცია ასტრონომების მიერ დამუშავდება და შემდგომი მონიტორინგისთვის გადაეცემა ოჯახის ექიმს. პორტალი შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის ასტრონომისა და ოკუპირებული ტერიტორიებიდან დემოთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ შემუშავდა. გამოშვების დასასრულს გთავაზობთ ხვალინდელი 15 იანვრის ამინდის პროგნოზს. ხვალ მთელ იტალიის ტერიტორიაზე თბილ ამინს ელოდებიან. ბარში მზეა ტემპერატურა მერყეობს 8 გრადუსიდან 15 გრადუსამდე. ფლორენციაში მოსალოდნელია ნისლი, ტემპერატურა შეადგენს 1-დან 9 გრადუსს. მილანში ჰაერის ტემპერატურა გაცვლება მინუს 2 გრადუსიდან 7 გრადუსამდე. ნაპოლში მოსალოდნელია ტემპერატურის ცვლილება 4 გრადუსიდან 12 გრადუსამდე. რომში 4-დან 11 გრადუსს ვარაუდობენ. კატანძარო მზიანი იქნება და საკმაოდ თბილი ამინდი. ჰაერის ტემპერატურა იმარყევებს 8-დან 14 გრადუსამდე. დღეისათვის საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. შევხვდებით ორშაბათს მერენტივის პირდაპირ ეთერში. მე კი ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და ორშაბათამდე გემშვიდობებით.